ცხოვრება გაუსაძლის პირობებში და დახმარების მოლოდინში გატარებული 20 წელი ქუთაისში ხანდაზმულთა პანსიონატში მცხოვრები დევნილები სახელმწიფოს ახალი საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილებას სთხოვენ. შენობა, რომელშიც ამჟამად ისინი ცხოვრობენ, ამორტიზებულია. აფხაზეთიდან დევნილ, უკიდურეს, გაჭირვებაში მყოფ, მოსახლეობასთან დასახმარებლად ჯერ არავინ მისულა. ხანდაზმულთა ყოფილ პანსიონატში აფხაზეთიდან დევნილი 100-მდე ოჯახი ცხოვრობს. შენობაში, რომელიც ამორტიზებულია, გაუსაძლისის აყოფა ცხოვრება პირობებია. კალი ჩამოგდის, იქანი კრიშაზე კიდე არის პრობლემები, კანალიზაცია გაფუჭებულია შულო და აგერ ნახეთ რაში არის საქმე. ხო და დენზე გვაქვს ძალიან ცუდი, დენზე ვითფობთ ჩვენ ახანე. შეშა რაღაცა მოიტანეს, ცოტა რაღაცა, ეს არაფერი არ არის. სოროში არ მინდა, ამ სიბერეში რომ მოვკვდე სინამდვილეში. მინდა აქეთან სინამდვილე, ნორმალური ცხოვრება, ცოტა დამრჩა და იმ ცოტა ცხოვრება უნდა ვიცხოვრო ნორმალურად. საყოფა ცხოვრება პირობები კაი რო იყოს, არც ვილაპარაკებ ამას. დევნილებს წყალი გრაფიკით მიეწოდებათ. ბუნებრივი აირი საერთოდ არ აქვთ. მოუწესრიგებელია ელექტროგაყვანილობა, არ არის მრიცხველები, რის გამოც კომუნალური დავალიანება აქ კონფლიქტის მიზეზი ხშირად ხდება. კაჩული არაა პატრონი. არც არავინ ჯერჯერობით არ ჩანს. და იმე დახმარებებს თუ გაბოლოთ. რა დახმარებებს? არაფერი დახმარებები აღარა. წყალი, ბუნებრივი აირი გააქვს? არა. აირი არა ლაპარაკი. წყალი 2 საათამდეა. დევნილებს სახელმწიფო ფოცსა და ბათუმში საცხოვრებლად გადასვლა შესთავაზა. თუმცა განცხადებების დაწერის შემდეგ მათთან არავინ მისულა და ამ ქალაქებში ფართი არავისთვის მიუციათ. არც გადაყვანას გვეუბნებიან და არც არაფერი ჯერ. შემოთავაზება იყო ფოთი ბათუმი, მაგრამ განცხადება ტყუილად დაიწერა. ყურადღება არავინ არ მოგვაქცია. ტოლუთა და განსახლების სამინისტროში მეცხიართან საუბრისას განმარტეს, რომ ფოცსა და ბათუმში ჩასახლების პროგრამა დასრულებულია და როგორც კი შესაძლებლობა გაჩნდება, დევნილებს ახალ საცხოვრებელს შესთავაზებენ. როგორც კი რამე შესაძლებლობები გამოჩნდება, შევთავაზებთ დევნილებს და ისინი სწორად თავიანთი სურვილის თავში შეხედულების ამერ ჩვენ შეთავაზებებზე აწარმოულენ, ან შემდეგ შეთავაზებებს დაელოდებიან და ფაქტობრივად მოხდება მაგ ძელოტერი გასახლება. გაუსაძლის ყოფასა და დახმარების მოლოდინში დევნილებმა უკვე 20 წელი გაატარეს.